Меры будут зеркальными. Лавровის უწყება რუსეთიდან იმდენ დიპლომატს გააძევებს, რამდენიც სხვადასხვა ქვეყნიდან რუსეთში დაბრუნდება. Პროცესები მოსკოვში უკვე დაიწყო და საპროტესტო ნოტა უკვე გადაეცა რამდენიმე ევროპული ქვეყნის ელჩს. Რუსეთთან კარგი ურთიერთობა გერმანიის ინტერესებში ნამდვილად არის. გერმანელებსა და რუსებს ერთმანეთის კარგად ესმით. Ჩვენ ღია ვართ დიალოგისთვის. Სოლსბერიში მომხდარი ინციდენტის ფონზე ვთვლი, რომ რუსეთმა პასუხი უნდა გასცეს დასმულ კითხვებს და იყოს ბოლომდე გამჭვირვალე. ახლახან მითხრეს, რომ ჩემ ორ კოლეგას გააძევებენ. Ისინი ჩემი გუნდის მნიშვნელოვანი წევრები არიან. Საელჩოს აქვს მუშაობის უფლება და ჩვენ აუცილებლად გავაკეთებ ჩვენ საქმეს. წინა კვირას ჩვენ ორი რუსი დიპლომატი Завараудот საქართველოში გამოაძევებენ რუსეთის ფედერაციაში, შვეიცარიის კონფედერაციის საელჩოს საქართველოს ინტერესების სექციაში მომუშავე 8 დიპლომატიდან ერთ-ერთს. ლავროვის უწყების ბოლო განცხადებით ირკვევა, რომ რუსეთი უფლებას იტოვებს სხვა ქვეყნების მსგავსად საპასუხო ნაბიჯების საქართველოსთან მიმართებაშიც გადადგას. Გაერთიანებული სამეფო კი მხარდაჭერისა და სოლიდარობისთვის საქართველოს მადლობას უხდის. ჩვენი პარტნიორები ჩვენს გვერდით დგანან და რუსეთი უნდა მიხვდეს, რომ მის მიერ საერთაშორისო სამართლის ნორმების დარღვევა დაუსჯელი არ დარჩება. წერს ტვიტერზე ბრიტანელი დიპლომატი ჯასტინ მაკენზი სმიტი. გავრცელებული განცხადების შემდეგ ელჩმა მადლობა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს მიხეილ ჯანელიძეს პირადად გადაუხადა. Რუსი დიპლომატების გაძევებასთან დაკავშირებით საქართველოს გადაწყვეტილებას მიესალმება ამერიკის შეერთებული შტატები. სახელმწიფო დეპარტამენტში განაცხადეს, რომ ერთი რუსი ჯაშუშის ქვეყნიდან გაძევებით საქართველო დემოკრატიულ ქვეყნებს შეუერთდა. საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მოვალეობის შემსრულებელი ელიზაბეთ რუდიკი აცხადებს, რომ აღნიშნული ქმედება სოლიდარობის ძლიერი მესიჯია. Ჩვენ მივესალმებით საქართველოს გადაწყვეტილებას, რომ ის შეუერთდა ამ ქვეყნებს. ზოგადად 28 ქვეყანამ გააძევა სადაზვერვო სამსახურის 158 თანამშრომელი და ეს გახლავთ სიმბოლო იმისა, რომ არიან ერთიანი და მათთვის მიუღებელია ეს ქმედება. Რუსი დიპლომატის გაძევებას დაგვიანებულს უწოდებენ ევროპულ საქართველოში და აღნიშნავენ, რომ გაძევების გარდა საქართველო იმ სანქციებსაც უნდა შეუერთდეს, რომლებიც რუსეთის წინააღმდეგ არსებობს. მართვალგუნჩი კი აცხადებენ, რომ საქართველომ ეს გადაწყვეტილება გააზრებული ანალიზის შედეგად მიიღო. Ამ ნაბიჯით სოლიდარობა გამოუცხადეთ დასავლურ სამყაროს და თვით, რომ ეს გადაწყვეტილება, რომელიც იქნა დღეს ასე ვთქვათ, საზოგადოებისთვის გახსნა ამ დღეებში ცნობილი და განსაკუთრებით მისი დეტალები დღეს არის გააზრებული და ანალიზის შედეგად მიღებული. რა თქმა უნდა, ეს არის ადეკვატური ნაბიჯი, მე ვიტყოდი ცოტა დაგვიანებულიც კი. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი რაც რუსეთს შეუძლია გააკეთოს ამ ნაბიჯს მოყვება ხოლმე ანალოგიური ქმედებები სახელმწიფო მხრიდან, რომლის დიპლომატების გამოძევებაც ხდება, თუმცა ვნახოთ, რუსეთი ასე ისე ასე ვთქვათ, ადვილი ქვეყანაა, ვიცით რომ როგორც წესი მისგან ბევრი პრობლემები მოდის. ის ადამიანი, რომლის გაძევების გადაწყვეტა ტელებაც მიიღო საქართველოს მთავრობა შვეიცარიის კონფედერაციაში მუშაობს რუსეთის ინტერესების წარმომადგენელ სექციაში და შესაბამისად ესეც ჩვენი მხრიდან არის სიმბოლური ჟესტი ბრიტანეთის მხარდაჭერის. ასე რომ პრეტენზიები ამ მიმართულებით ყურით მოთრეულია. რადიკალურად განსხვავებული პოზიცია აქვს და საქართველოს გადაწყვეტილებას ერთი რუსი დიპლომატის გაძევების შესახებ არასწორნაბიჯს უწოდებენ რუსეთთან კეთილმეზობლური ურთიერთობების მომხრე პარტიებში. ირმა ინაშვილმა საქართველოს პრემიერს მოუწოდა სასწრაფოდ გააკეთოს ახალი განცხადება და სიტუაცია განმუხტოს. დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი ნინო ბურჯანაძე კი გადაწყვეტილებას არაკომპეტენტურს უწოდებს და აცხადებს, რომ საქართველოს მთავრობამ სხვა ქვეყნის ინტერესი საკუთარი ქვეყნის ინტერესზე მაღლა დააყენა. ის სასაცილო გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო საქართველოს ხელისუფლებამ რუსი დიპლომატის გაძევებასთან დაკავშირებით. ეს არ შედის საქართველოს ინტერესებში. მსგავსი ფაქტები შედის მხოლოდ და მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების და დასავლეთის ზოგიერთი სახელმწიფოს ინტერესებში, რომლებიც შეგნებულად ამწვავებენ რუსეთთან ურთიერთობას. ჩვენ ასევე მივმართავთ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს, ჩვენი ფრაქციის დელეგაციას, რომელიც ბოლო ერთი წლის მანძილზე შეხვედრებს მართავს რუს დეპუტატებთან, დაუყოვნებლივ მიეცეს ოფიციალური დელეგაციის სტატუსი. პარტიული ღონისძიებები როცა არის,
ეს პარტიული. ამაზე ალბათ ექნებათ პარლამენტის თავმჯდომარესთან საუბარი. ყოფილი რუსი აგენტი სერგეი სკრიპალი და მისი შვილი 4 მარტს ინგლისის ქალაქ სოლსბერიში მოწამლეს. მომხდარზე პასუხისმგებლობა დიდმა ბრიტანეთმა რუსეთს დააკისრა და ქვეყნიდან 23 რუსი დიპლომატი გააძევა. მალევე დიდ ბრიტანეთს სოლიდარობა სხვა ქვეყნებმაც გამოუცხადეს. ამ დროისთვის რუსი დიპლომატები 30-მდე სახელმწიფომ გააძევა, მათ შორის საქართველომაც.